Ხმაური ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში პერსონალს და ადმინისტრაციას ერთ-ერთი პაციენტის ახლობლები უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ამბობენ, რომ პაციენტს სამედიცინო მომსახურება დაუგვიანეს. ონკოლოგიური პაციენტის სამედიცინო დაწესებულებაში ცხელებით გუშინ მიიყვანეს, თუმცა დახმარების აღმოჩენას მხოლოდ იმ შემთხვევაში დაპირდნენ, როცა დღეს დილით COVID-19-ზე ტესტის პასუხს მიიღებდნენ. ოჯახის წევრები ამტკიცებენ, რომ კაც ხამე მიმღებში გაათენებინეს, რესპუბლიკური საავადმყოფოს კლინიკური მენეჯერი კომენტარს არ აკეთებს. მხოლოდ პირასთა უბრებში გვითხრა, რომ პაციენტს ვირუსი დაუდასტურდა და იგი რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული. მოვიყვანეთ ოჯახის წევრი, მეორე ხარისხის სიმსივნით ავადმყოფი, რომელიც 10 წელია მკურნალობდა სიმსივნეზე. გუშინ საღამოს ჩამოვიყვანეთ მიმღებში. ავხსენით ექიმს, რომ ჰქონდა სიცხე, მაგრამ იმ მომენტში წამალი ჰქონდა დალეული და არ ჰქონდა სიცხე. სკამზე დააჯინეს ეს აუხეს კოვიდის ანალიზი და მეორე დილამდე, სანამ დღეს არ მოვიდა კოვიდ დადებითი პასუხი, ავადმყოფი მიმღებში სკამზე ელოდებოდა. არაფერი არ უთქვეთ, ამაზე ვარ გაგიჟებული. თუ პაციენტი COVID-19-იანი ეპიდემიოლოგები ხონდა გამოსულიყვნენ, ხონდა ეთქვათ, რომ წაბრძანდით სახლებში კარანტინში, სანამ ჩვენ არ გამოვიკვლევთ თქვენს შემდეგ, როგორ ვთქვა, ვისთან გაქვთ ურთიერთობა და კონტაქტები.